საღამო მშვიდობისა. ეთერშია პროგრამა ინფორმატორი ლაილაისთან ერთად და მე ქართულ და უცხოურ შოუ ბიზნესში მომხდარ ყველა საინტერესო მოვლენაზე თქვენს დეტალურ ინფორმირებას ვიწყებ. ინფორმატორის საინფორმაციო ბანკში შემოვიდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მალე ქართულ მაყურებელს A-სტუდიოს მოსმენის საშუალება ექნება. ჯერჯერობით ეს სიახლე ოფიციალურად დადასტურებული არ არის. თუმცა როგორც ინფორმატორის სანდო წყაროები უწყებიან, A-სტუდიოს ჩამოსვლა მაისის თვეშია მოსალოდნელი. მანამდე კი გავიხსენოთ ჯგუფის ისტორია. A-სტუდიო 1997 წელს ქალაქ ალმა-ატაში ჩამოყალიბდა. A-სტუდიოს წევრები ჯგუფის ჩამოყალიბებამდე აკომპანირებულ კოლექტივ არაიში უკრავდნენ. პირველი დისკი 1998 წელს ჯგუფმა ალმატას სახელწოდებით გამოუშვა. მელოდიას ფირმაში ჩაწერილ ალბომს კი გზა შეუჩერებლივ ერქვა. დაახლოებით ამ პერიოდში ჯგუფმა სიმღერა ჯულია ჩაწერა, რომელიც შემთხვევით მოისმინა ალა პუგაჩოვამ. რუსული პოპ სცენის დედოფალი ალმა-ატელი ბიჭებით დაინტერესდა და პოპულარობის კარით სწორედ მაშინ გაიხსნა მათ წინ. 2000 წელს ჯგუფი ვოკალისტმა და საქსაფონისტმა ბატირხან შუკენოვმა დატოვა. მის ადგილას კი მოვიდა ნიჭიერი და ეფექტური ქალბატონი პოლინა გრიფისი. ჯგუფში მისვლამდე პოლინა 10 წლის განმავლობაში ნიუ-იორკში ცხოვრობდა. შეგახსენებთ, რომ ჯგუფი A-სტუდიო ახლახან თბილისში იყო ჩამოსული. მე ამ ვიზიტის ამსახველ კადრებს გაგახსენებთ. ქეთა თოფურია ახალ კლიპზე მუშაობას ძალიან სერიოზულად შეუდგა. ის ცეკვის გაკვეთილებს იღებს შოუ ბალეტ ვერნისაჟის ხელმძღვანელ თეაგო ბეჯიშვილისაგან. სიმღერას ჯერჯერობით არ ვიცით რა დავარქვით, მაგრამ მე მგონი ჩემი ვარაუდით ალბათ გვახსოვს ქვია, არ ვიცი. და ალბათ ერთ თვეში უკვე მზად იქნება ვიდეო მასალა. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩავწერე ინტროსთან დუეტი. მიმდინარეობს უკვე კასტინგები, ანუ რჩევა ხალხი, ვინც მიიღებს მონაწილეობას ამ კლიპში. რაც შემეხება მე, ვერნისაჟთან ერთად ცეკვა, მაქვს რეპეტიციები თითქმის ყოველ დღე. და რეჟისორი, რა თქმა უნდა, არის გიორგი რამიშვილი და მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი იქნება ჩემს კარიერაში. გალერეა ჰოპში ცნობილი ქართველი კარიკატურისტის დაალ სულაკაურის ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. საქართველოში თითქმის არ არსებობს ცნობილი ადამიანი, რომელიც ბატონ ზაალს არ დაუხადავს. ამ სტილში მე უბრალოდ გადავერთვე დაახლოებით 96 წლიდან სერიოზულად ჩავერთე ამ საქმიანობაში და
ძალიან ბევრი მეგობრული შარჟი მაქვს დახატული, უკვე რომ ვერ დაითვლი რა. აი თუ დაკვირდე პოლიტიკოსი არ არის, რატოღაც მოვერიდე პოლიტიკოსი. ახლა ვიღაცას მოწონს ერთი პოლიტიკოსი, ვიღაცას ის მოწონს. ამიტომ პოლიტიკოსი მოვერიდე და ისეთი ხალხი გამოფინე, ვისაც სიამოვნებას რომ მოგურის. მე მგონი რამაზ ჩხიკვაძის და გივი ბერიკაშვილის და დოჩალანშვილის ნახვა უბრალოდ სიამოვნებას მოგურის, ვიდრე იმ პოლიტიკოსებისაც, რომლებსაც შეგნებულად არ ჩამოვთვლე დაუშვათ ახლა. მათ დახატვაზე არ არის, აქ არის ხასიათის სერვისებური ხასიათის მომენტის დაჭერა და ზუსტად ძალიან დიდი ნიჭი უნდა ქონდეს ადამიანს, რომ ესე ლამაზად და ეგეთ სიყვარულით გააკეთოს ესეთი შარჟები ადამიანს. მე ჩვეულებრივს ხატავ, მაგრამ მე აღმოაჩინე, რომ აი ეს მომენტი ჯერ ესეთი თუნდაც იმიტომ, რომ ბევრი არ მუშაობს საქართველოში კარიკატურაში. მეორე ის, რომ ამაში უფრო აღმოაჩინე ჩემი თავი და უფრო აი როგორ ვიცი თავისუფლად ვგრძნობ ჩემ თავს როცა მუშაობ აქედან უნდა მოდიოდეს და არა ის რომ დაზეპირებულია და რაღაც